სწორი კვება. ჩანსაღი ცხოვრების წესი. ჩვენ ვსაუბრობთ ჯანმრთელობაზე მოწვეულ სტუმრებთან ერთად. საინტერესო თემები, სასარგებლო რჩევები. შექმნით თქვენი ჯანმრთელობის ფორმულა მარია მუტიაშვილთან ერთად. მოგესალმებით, ეთერში გადაცემა ჯანმრთელობის ფორმულა. მე კი მის წამყვანი მარია მუტიაშვილი გახლავართ. დღევანდელი ჩვენი გადაცემის თემაა ბავშვთა ინფექციები. ჩვენი გადაცემის სტუმარი კი გახლავთ ექიმი პედიატრი მეგი ფარგოსაძე. გამარჯობათ, ქალბატონო მეგი. დიდი მადლობა მოგზაურობისათვის. დღევანდელი ჩვენი გადაცემის თემა არის ბავშვთა ინფექციები. პირველ რიგში რომ განმარტოთ, რა არის ბავშვებში და რას წარმოადგენს ბავშვებში ჰერპეს ვირუსი. ჰერპეს ვირუსი საკმაოდ გავრცელებული ინფექცია არის. ხვდება ასევე ბავშთა ასაკში. ბავშთა ასაკში უმეტესად სახიფათო არის ხოლმე ჰერპესი პირველი ტიპი. მარტივი ჰერპესი ეს გამოვლინდება ხოლმე გამონაკრით კანზე და ლორწოვანზე. ეს თავდაპირველად კანის ჰიპერემია აღინიშნება, წვის შეგრძნება აქვთ ხოლმე პაციენტებს, შემდეგ ჩდება პატარა მოწითალო ელფერის პაპულა, რომელიც შემდეგ ვეზიკულად, ანუ ბუშტუკად გარდაიქმნება, რომელიც გამჭირვა. შესაძლებელია არ იყოს ჩერქოვანი, თავდაპირველად ეს არის ხოლმე გამჭირვალე შიგთავსის, სეროზული შიგთავსის შემცველი ხოლმე ეს ბუშტი, თუმცა შესაძლებელია მოქავების დროს მოხდეს დაინფიცირება და ჩირქოვანიც იყოს შიგთავსი, არ არის გამორიცხული კი. ინფიცირებული და არა დაავადებული სხვადასხვა რამ არის ხოლმე ამ შემთხვევაში? დიახ, ეს რა თქმა უნდა განსხვავდება ერთმანეთისგან, იმიტომ რომ ანუ თანამედროვე მონაცემებით ჰერპესით არის ინფიცირებული, ანუ მტარებელი არის. სრულად განკურნა შეიძლება ჰერპესით? სრულად განკურნა არ შეიძლება, შესაძლებელია და გამოვლინდება ხო დროის შემდეგ? დიახ, უბრალოდ ეს დამოკიდებულია იმაზე, თუ რამდენად მყარია იმუნიტეტი ადამიანის. ინფიცირებული ანუ მტარებელი არის პლანეტის მოსახლეობის თითქმის 90%. ჰერპეს ვირუსი, თუმცა კლინიკურად უვლინდება, ზოგიერთ შეიძლება მთელი სიცოცხლის მანძილზე ერთხელ ან ორჯერ გამოვლინდეს, ან ვიღაცა შესაძლებელია თვეში მაგალითად ხუთჯერ გამოვლინდეს. ხდება ორგანიზმში ვირუსი. როგორ შეიძლება რომ შეაღწიოს, ანუ ერთ ოჯახის წევრს რო დავუშვათ, ამ შემთხვევაში ბავშვებზე გვაქვს ხომ საუბარი. ნუ ერთ ბავშვს თუ აქვს, შეიძლება თუ არა გადაეთოს მეორე ბავშვს ან ოჯახის წევრებს? დიახ, რა თქმა უნდა შეიძლება რომ გადაეთოს. ჰერპეს ვირუსის დაინფიცირებით გზა არის აირწვეთოვანი და კონტაქტური გზითაც შესაძლებელია რომ გადავიდეს. ჰერპეს ვირუსი კანით ან ლორწოვანის გზით იჭრება ადამიანის ორგანიზმში, აზიანებს ან კანს ან უშუალოდ ლორწოვანს. კლინიკური ნიშნები ამ დროს შესაძლებელია ამ გამონაყრის გარდა ბავშვებში ხშირად გამოხატული არის ხოლმე. საიძლიერის საერთო შესაძლებელია კონდეს თქვა ტემპერატურის მომატებაც იყოს ამ დროს, ჭირვეულები არიან ხოლმე, უჭირთ საკვების და სითხის მიღება განსაკუთრებით როცა ლორწოვანზე არის გამონაყარი ლოკალიზებული. და როგორ შეიძლება რომ თავი დავიცვათ გადამდები ვირუსისგან? თავდაცვის საუკეთესო საშუალება არის ჰიგიენის ნორმების მაქსიმალური. ანუ იმ ბავშვს რომელსაც აღინიშნება ეს სწორედ ზემოთ აღნიშნული ჰერპეს ვირუსი, უნდა ჰქონდეს თავისი ჰიგიენის ნიშნები და თავისი საკვების საჭირო ჭურჭელი. დიახ, აუცილებლად იზოლირებული იყოს. როგორ უნდა გაირეცხოს ის ჭურჭელი, თუნდაც ის როგორ უნდა დამუშავდეს, რაიმე სპეციალური რეკომენდაცია როგორც ასეთი არ არის მითითებული. იგივე ბავშვმა რომ მიხმაროს, შემდეგ განკურნების შემდეგ აის თუ არა? განკურნების შემდეგ დიახ, რა თქმა უნდა შესაძლებელია რომ კარგად დამუშავების, კარგად გარეცხვის შემთხვევაში შესაძლებელია რომ გამოიყენოს. თუმცა უშუალოდ დაინფიცირების პერიოდში, როდესაც ეს ელემენტები თვითონ არის ამ ვირუსის შემცველი, მაშინ რა თქმა უნდა უნდა იზოლირებულად ქონდეს თავისი თეფში, თავისი ჭიქა, ჩანგალი, პირსახოციდან შეიძლება რომ მოხდეს დაინფიცირება და ასე. გარდა ტუჩებისა, სად შეიძლება კიდევ აღმოაჩინდეს ჰერპეს ვირუსი? შესაძლებელია იყოს ლორწოვანზე, პირისხრუს ლორწოვანზე. ეს ერთია თუ მრავლობით ერთად შეიძლება? როგორც წესი, თავიდან ერთი ბუშტუკი ჩდება ხოლმე, მაგრამ მე როგორც წესი ეს ბუშტუკები მრავლობითია.
შესაძლებელია ერთი ადგილიდან მეორე ადგილზეც მოხდეს გავრცელება, მაგალითად აი უშუალოდ ან თითებით თვითონ უშუალოდ ბავშვმა მოქავების თუ შესაძლებელია გადაიტანოს ერთი ადგილიდან მეორეზე ინფექცია, ხშირად აზიანებს ხოლმე პირისხრუს ლორწოვანს, ღრძილებს აზიანებს ხშირად, ასევე თვალის ლორწოვანი შესაძლებელია დააზიანოს და გამოხატული იყოს ჰერპესით გამოწვეული კონიუნქტივიტი, კერატიტი და საკმაოდ ისეთი მძიმე მიმდინარეობს ეს, კი ნაწიბური გაჩნდეს მერე შეიძლება რქოვანის დაზიანების შემდეგ და მხედველობის სიმახვილეზეც შეიძლება გავლენა მოახდინოს. როგორ დავამარცხოთ დაავადება? დაავადების დამარცხებისთვის აუცილებელია კიდევ ერთხელ გამეორდები ჰიგიენის ნორმების დაცვა პირველ რიგში და ასევე მაქსიმალურად უნდა შევეცადოთ, რომ იმუნიტეტი იყოს მყარ მდგომარეობაში, ნაკლებად იყოს დათკნული, ნაკლებად უნდა იყოს გამოყენებული ანტიბიოტიკები უსაფუძვლოდ და ისეთ დროს, როცა არ არის საჭირო, არ უნდა გამოვიყენოთ ანტიბიოტიკი, რომ არ დაასუსტოს ორგანიზმის იმუნიტეტი. და რაც მეტად მყარია იმუნიტეტი, ნაკლებად გამოვლინდება ამ შემთხვევაში ჰერპესული ინფექცია. Температура ძალიან მნიშვნელოვანი თემა არის ბავშვებთან დაკავშირებით. ინფექციური დაავადებების ერთ-ერთი ძირითადი სადიაგნოზო ნიშანია და რომელ ინფექციურ დაავადებას საკუთრივ არის დამახასიათებელი ნიშანი მაღალი ტემპერატურული მროდი. რა თქმა უნდა, ტემპერატურა ინფექციურ დაავადებისთვის დამახასიათებელი მნიშვნელოვანი სიმპტომია, თუმცა აი მხოლოდ ტემპერატურით ერთ მნიშვნელოვნად ვერ დავსვავთ რომელიმე ინფექციური დაავადების დიაგნოზს. სხვა კლინიკურ ლაბორატორიული სიმპტომო კომპლექსი გვეხმარება ამ დროს ამა თუ იმ ინფექციის დიაგნოზის დასმაში. თუმცა არის გარკვეული ინფექციური დაავადებები, რომელსაც ახალ მიმდინარეობს მისთვის დამახასიათებელი ტემპერატურული მრუდებით, ასე რომ ვთქვათ. აი მაგალითად შავი ჭირის დროს თუნდაც ტემპერატურა კი ლეიშმანიოზის დროს სხვანაირად, ნუ შავი ჭირის დროს რაღაც კიბისებურად იმატებს ხოლმე, დაუშვათ ერთი კვირის განმავლობაში ნელ-ნელა იმატებს და შემდეგ დაუშვათ მეექვსე მეშვიდე დღეს პიკს აღწევს ხოლმე. ლეიშმანიოზისთვის უფრო მეტად ტალღისებური ცხელება არის დამახასიათებელი. მალარიას შესაძლებელია ქონდეს როგორც მუდმივი ტიპის ცხელება, პირველი 6-8 ანუ პირველი ეპიზოდი როცა არის ცხელები, შესაძლებელია მუდმივი ტიპის იყოს ეს ცხელება. მე მალარიის დროს რაღაც გარკვეული 3-დღიანი ან 4-დღიანი შუალედებით შესაძლებელია განმეორდეს ეს ცხელება. ყველაზე ხანგრძლივი ტემპერატურული რეაქცია, როგორც ახსოვს, ლეიშმანიოზს ახასიათებს. ეს დაავადება ბავშვთა სექსშიც მართლაც საკმაოდ არის გავრცელებული და გარდა მაღალი ცხელებისა, რა ნიშნებით შეიძლება ლეიშმანიოზის ამოცნობა? ლეიშმანიოზის დროს გარდა მაღალი ტემპერატურისა, რა თქმა უნდა, გამოხატულია სხვა კლინიკურ ლაბორატორიული ნიშნები. შესაძლებელია ამ დროს იყოს ლეიკოპენიაც გამოხატული, გამოხატულია თრომბოციტოპენია, ანემია შესაძლებელია იყოს თავდაპირველად ნორმოქრომულია ხოლმე, შემდეგ მომდევნო ეტაპებზე ჰიპოქრომული ხდება ეს ანემია. ვლინდება ასევე შინაგანი ორგანოების დაზიანება, ღვიძლის, ელენთის მნიშვნელოვანი გადიდება მომდევნო სტადიებზე, უკვე თუ დროულად არ მოხდა დიაგნოსტიკა, ელენთის ზომა მკვეთრად დიდდება, აი მენჯამდეც კი აღწევს ხოლმე, ისეთი დიდი ზომის ხდება ელენთა, ასევე ძვლის ტვინის დათრგუნვა ხდება და შესაძლებელია რაღაც გარკვეული ცვლილებები მოქცეს, ანუ გარდა ცხელებისა ბევრი სხვა კლინიკური ნიშანია, რომლის მიხედვითაც ლეიშმანიოზის დიაგნოზი ისმენს. და რაც ყველაზე მთავარია, სეროლოგიური ტესტები ლეიშმანიაზე, ეს არის ანტისხეულების, ანტიგენზე კვლევა კანის ფორმის დროს, აი ამ კანი მასალის კვლევა, უშუალოდ მასალის ან ძვლის ტვინის პუნქტატის ან ელენთის ბიოფსია და შემდეგ მასალის. ლეიშმანიოზის საუბრად, ლეიშმანიოზი საქართველოში რამდენად გავრცელებულია და როგორ უნდა დავიცვათ თავი, რომ არ გადავედოს ბავშვზე ერთმეორისგან? იცით რა არის, ვერ ვიტყვით, რომ არ არის გავრცელებული საკმაოდ. სეზონურობა თუ ახასიათებს? სეზონურობა ლეიშმანიოზს უფრო მეტად არა, პრინციპში მართლა არ ახასიათებს, იცით. აი იყო რაღაცა პერიოდი, როცა სეზონურობას იძახდნენ, მაგრამ
თავის დაცვა რა შეიძლება უნდა მოვერიდოთ ადგილებს სადაც დავშოთ ეს ლეიშმანის გადამტანი არის ფლებოტომოსის მდედრობითის ქესის ფლებოტომოსი ისინი ხშირად ბინადრობენ ხოლმე ისეთ ადგილებში აი სადაც დანაგვიანებული ადგილები რომ არის ასე ვთქვათ რეზერვუარს წარმოადგენს ძაღლები ამ შემთხვევაში და რაცა უნდა გაგიკვირდეთ ესე იგი უფრო მეტად ქუჩის ძაღლებში იმდენად არ არის აღმოჩენილი ეს ლეიშმანიოზის შემთხვევები როცა ვიდრე შინაურ ძაღლებშია საკმაოდ ხშირი არის ხოლმე როცა შინაურ ძაღლებს აქვთ ხოლმე ეს ლეიშმანიოზი მალარია საქართველოში უხსოვარი დროიდან არის ცნობილი. როგორ ხდება მალარიით დაინფიცირება და ახასიათებს თუ არა მალარიას კერძო რაიმე ისეთი სიმპტომები, რომლითაც შეიძლება პირდაპირ ეჭვმივიტანოთ, რომ ეს მალარია არის. დიახ, მალარიის შემთხვევები საქართველოში საკმაოდ შემცირებულია ამჟამად, ანუ მხოლოდ შემოტანილი შემთხვევები გვხვდება ხოლმე. მალარიისთვისაც, როგორც ბევრი სხვა ინფექციური დაავადებებისთვის, დამახასიათებელია ცხელება. ცხელებას აქვს გარკვეული ხასიათი, სამდღიანი ან ოთხდღიანი მალარია არის ხოლმე ხშირად კი გავრცელებული. ახასიათებს რეციდივი 3-4 დღის შემდეგ დაუშვათ ან კი, რა თქმა უნდა, ანუ ზუსტად სწორედ მაგაში მდგომარეობს ეს დიაგნოსტიკა, რომ ეს ცხელება გრძელ ანუ იცით როგორ არის ცხელება აქვს პაციენტს და შემდეგ 48 საათიანი ინტერვალით კიდევ შეიძლება ცხელების ახალი ეპიზოდი ქონდეს. ცხელება ამ დროს არის ხოლმე ისეთი 40-41 გრადუსსაც აღწევს ხშირად. და რითი რა მკურნალობას უნდა? მკურნალობა მალარიის დროს ჰიდროქსიქლოროქინით ხდება მალარიის მკურნალობა. ახასიათებს თუ არა მალარიას რაიმე სეზონურობა? თუ არ ახასიათებს? მალარიის სეზონურობა მაინც უფრო მეტად დაკავშირებულია ამ კოღოების აქტიურობასთან, გამოჩენასთან კი. უფრო მეტად ჭაობია საღამოს მობინდებულზე კი მალარიის გადამტანია კოღო ანოფელესი უფრო მეტად ჭაობთან და წყლიან ადგილებთან ახლოს ბინადრობენ ესენი და ამიტომ ამ შემთხვევაში ალბათ ისე უნდა ჩაიცვან ბავშვები საღამოები ჯობია რომ დახურული ტანსაცმელი ჩაიცვან კი დახურული ეს ტკიპების ნაკბენის და დაინფიცირებიდან დავშვათ უკბინა ბავშვი რამდენ საათში გამოვლინდება ეს მალარია ინკუბაციური პერიოდი შესაძლებელია რამდენიმე დღიდან დავშვათ 15-30 დღე ან შესაძლებელია რამდენიმე თვეც გაგრძელდეს და რამდენიმე თვის შემდეგ შეიძლება აღმოჩნდეს მალარია კი კი რა თქმა ძირითადად 15-30 დღე არის მალარიის საინკუბაციო პერიოდი და ბოლოს რას ურჩევდით ბავშვების მშობლებს როგორ უნდა მოიქცნენ რომ არანაირი ინფექცია არ დაემართონ თავიანთ შვილებს კვებეთ ბავშვები ჯანსაღად რა თქმა უნდა მნიშვნელოვანია სუფთა ჰაერი ჰიგიენის ნორმების დაცვა ნაკლები დრო გაატარონ პლანშეტებთან და კომპიუტერებთან და მეტი დრო სუფთა ჰაერზე ჯანსაღი საკვები აუცილებლად და ღამის საათებში მობინდებულზე უკვე ჯობია რომ ბავშვები სახლში იყოს. კი. დიდი მადლობა ქალბატონო მეკი მომწონებისათვის. პირიქით მადლობ თქვენ მოწვევისთვის. ეს ხო გაცემა ჯანმრთელობის ფორმა მეკი ამით გემშვიდობებით ნახვამდის. სწორი კვება. ჯანსაღი ცხოვრების წესი. ჩვენ საუბრობთ ჯანმრთელობაზე მოწვეულ სტუმრებთან ერთად. საინტერესო თემები, სასარგებლო რჩევები. შექმნით თქვენი ჯანმრთელობის ფორმულა მარიამ უტიაშვილთან ერთად.